Cadet se miște Maria Goris municipalitatea și meri sirți și motocobiș da, câte un motocobiș am să xoris u prostit tariel mai sus. Mă gândesc anumit, baton tariel, mă dălubă cadet se miște chartuștuis. Mă gândesc anumit. Baton tariel, Rogurț, vici, da, strul, da, titkmi, soplep și șehodrebi, da, reapriot, trebuie gamui, cu etam, sam soplis programul de ahmare bit, rariz, dirte, da, gasa ketebeli, risca keteba sur, soplep și. Soplis programul, bi ugoi programul, ești alat scrie, ești cu ramene, ești alat milinariu, sunt cu etam, sunt șehodrebi, titkmi, spălă șehodra stilul. Meria Srebuda, Meria Tarebda, Mosahaliba Sashekedras, da, sunt scamui pe tais proiecte, romul proiecte, Institutul Mosahaliba da Gupeta, urod zidat, exaris, garegante, boromez, da, trebuli, ako sunt lepši, am odinim celia, da, eta bubriuat, mi-e pe vitkide, isa, akin gaun dinare, Mosahaliba Moithova, pe urzi, ce treba, și motholnilia, garegante, motholnilia, și da, sarcavi, sistemul este motoroba, se vede scoirea, este motoroba, sportul este psihic motoroba, da, ideea e zebis motosigiba, și da, sau nu zebis motosigiba. Ți-i sa te zeci samo șeo bia, o tito s-o prezi, iar izgamo opeli, a tieta si dan, a dahle, a tieta si dan, desmo se hlubi, tan, mihedui, sadra, de nimo se hlubi, a mi smo detalis, dat hlubi. Acum când ne-am gândit la proiecte, ai văzut ce a trebuit să dați fulle bulia, proiecte, ai văzut de vistadie și a dat dacă nu am văzut și minis bazării sculeva, zalian male, ca prundeba, ca și cugleba, proiecte, ai văzut de bazării, dacă ai văzut și ai văzut și ai la proiecte absolut, toate astormetive, super și Romelic Mothonili, Astormeti, Suplidat, Sfada Sfada Proiecte, Mothonili, Etvena Hivoșcu, Zadbe Knevest Proiecte. Deci, cuiva care s-a sănătat, gama copilului s-a plăbzuit, a tida noțiunea slăram de, da, am tanhași una ceait, eu s-a plăbzuit, tu ari, și s-a zlebeliu, da, ușa dragața proiecte, os, mac tanhaze, metis, da, tanea da pina sebit, ai s-a plăbzuit, mo s-a hlăbuit, tanea da pina sebit, mo hrhdez, da, gaketesis proiecte. Mă gândesc, da, pina sebit, era, s-a programa și tu da ușa, e s-a tuis proiect, raimi tanha, kaldeba, guaki mi s-a șoleba, cvenro, tino kalmi s-a mis plus guazul sud, e tindeni de tanha, da, ma, scarcul tanha, da, e ma, to sam proiect. Da, ali s-a mdeni proiect romelic, s-a plus da, ga mogu pri tanhe, bi dat mat s-a bez ego, ara sa mar si tanhe, bi aris, da, va tu ma mirma, ga mi o gada cvetele vor, am mdeni proiect, tino adilu bi muži dida, da, uce da, hmare bada și osot, Es proiecte vom lebi să are sucoem are mosahleobis dan mosahleobis interese bidan amosuli tu Ei, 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 este proiectul meu, aris, este proiectul meu, romlevit, musahlu basan, și atunci, aris, tito, esegi, hteba, se tira gata, musahlu basan, și atunci, drus, cam ui, hteba, proiectul meu, da, hvata umrole sobit, tito, musahlu basan, sveți, hvata ugaule sobit, urumeli proiecti, șeleba, țarmu, țarudinos, țarudinos, merias. Te improvizez, v-am zis, aris, kide, damatevit, kide, meore variant, switch, pro, kide, aris, meore proiect, da, ușa, tam proiect, srame, problema, še, na san, raime, probleme, sa, raime, sunt gautualiste, mi-a dat probleme, sa, nimic, dacă ușile multe, alternativele proiecte, vid, sa, arse, vose, am dat, hoila, am suflet. Tu ești pro, da, la care ne-am gândit, nu s-a hlebat, tweet-on este ce, tweet-on este ce, tweet-on aris, da, etmaici, digă, mola la paracome, tu s-a dragul, dacă te stai și el, ba, ești un man zgau, că te-ai dat, mă rog, să-mi o rog, man zgau, că te-ai dat, am astit-o, n-a dat mie nevit, tu ești, adică l-o primul s-a hlebat, tu ce nu vreau, Veste rebit, am procese, sudebit, adamene, ca vige, ca proiecte, vige, se sacirueba, tri samușoi, se sacirueba, da, echina, am din aici, eu nu pe vire, am samușoi, sunt zadet, proiecte, da, pe Și în
ეს უკვე ინდივიდუალური არის, ზოგ სოფელს უფრო მეტად გზა ესაჭიროება და უფრო გზის პრობლემა აქვს, არის სოფელი, რომელსაც დაუშვათ რომელიღაც ალბას საწყავი წყლის შეყვანა უფრო მეტი მეტად ესაჭიროება, არის უბანი სოფელი, რომელი უბანი დარჩენი, რომელსაც უფრო განათება ესაჭიროება, იმიტომ რომ სულ კიდევ თქვიო სოფლებს შავდენ ეწელი და დაწყებულობა ხის განათება, სოფლის განათება და უკვე უბან ვაკეთებ სოფლებს და პრიორიტეტების მიხედვით არის სოფლები, სადაც მაგალითად უფრო სხვა სპორტული მოედანი ესაჭიროება, სპორტული მოედანი გაკეთება უფრო, იმიტომ რომ იმას წყალი, გზა, სიმოცე სიგებული აქვს. და აქედან გამომდინარე, სპეციფიკური სამუშაო ყველა ინდივიდუალურად შეიძლება მოგვიყვე ყველა სოფელს და ყველა იქიდან გამომდინარე აიჩიო თვითონ მოსახლეობა ის პროექტი, რა პროექტი თვითონ ესაჭიროება. და გამოსახო უფრო რასაც ტენდენციას ვაგმდები, უფრო ძირითადი არის გზები, შიდა საუბრო გზებზე, შიდა საუბრო გზები, ეს არის უფრო საწყავი არხები, ეს არის გარეგანათება, რაც უფრო მეტი მოთხოვნილება არის. და გარეგანათებას ვფიქრობ, რომ უკვე ძალიან მალე მორჩება წყლების ის პრობლემაც, საერთოდ დასასმელ წყალზე მოხს ლაპარაკი, რაც არის უკვე ჩვენ 2025 წლამდე აქ გვაქვს პასუხისგებლობა აღებული, საერთოდ გორის რაიონში ყველა სოფელში დასრულებული უნდა იყოს და მოგვარებული უნდა იყოს წყლის სასმელი წყალი და ასევე საწყავი სისტემის პრობლემა. მაგრამ ყველა სოფელი თვითონ ინდივიდუალურად სად რა პრობლემა უფრო თავს იჩენს, რო იმ პრობლემას მისახელებენ მოსახლეობა. და თქვენ ახსენეთ, თუ თქვენ წესდებოდით შეხვედრებს და როგორი იყო თვითონ მოსახლეობის ჩართულობა ამ პრობლემებში? მოსახლეობის ჩართულობა თვითონ ძალიან აქტიურად მონაწილეობს მოსახლეობა, ეს უკვე დიდი ხანია, სოლისტო რამდენიმე წელია რაც მიმდინარეობს სოლისტო პროგრამა და თვითონ პირიქით ელოდები, ანუ შეხვედრები როცა იგეგმება აქტიურად მონაწილეობენ თვითონ პროექტში, თვითონ პროექტის მომზადებაშიც კი აქტიურად მონაწილეობენ და უკვე და სამუშაოები ხო თვითონ სოფელიც აკვირდება თავის სამუშაოებს, იმ სამუშაოებს, რომელიც სამუშაოებიც ტარდება. გასულ წელს სოფლის პროგრამები მთლიან თავის თანხა ერთ-ერთი გარჩა მაღალ თიანში, რომელიც თვითონ უამინდობის გამო ვერ შეძლეთ ამის გაკეთება და ახლა ამინდები უნდა დაასრულდება იმას იმ პროექტს დავასრულებთ აუცილებლად. და არაფერი ისეთი რომ რამე ჩავარდა ყოფილიყო სოფლის პროგრამით, ეს ჩავარდა არაფერი არ ქონია. და პირიქით მოსახლეობა ამითი ძალიან კმაყოფილია და აქედან გამომდინარე კი ჩვენ გვაქვს სამოქალაქო ბიუჯეტი, რომელზეც მოსახლეობაზე გვაქვს 100000 ლარი, ეს ტერიტორიული ერთეულზე 100000 ლარი გამოყოფილი და აქედან გამომდინარე კიდე მოსახლეობა ძალიან არის, პირიქით ჩვენი ინტერესიც არის რომ მოსახლეობა თავის სოფლის განვითარებაში ჩაერთოს. ამიტომ მოგვაქვს ეს სამოქალაქო ბიუჯეტიც, ამიტომ არის სოფლის პროგრამაც და რაც უფრო მეტი ჩართულობა იქნება სოფლის მხრიდან, სოფლის მოსახლეობის მხრიდან, უფრო მეტი უფრო მეტად საინტერესოც იქნება სამუშაოები და უფრო სოფლისაც მისაღები იქნება. და ახლა ბოლო კითხვას დაგისვათ, როდიდან დაიწყება იმ პროექტების განხორციელება, რომელიც უკვე დაუშვა ჩეთახმებულია სხვადასხვა სოფლებში? რაც შეეხება უკვე პროექტირების პროცესში დავისწრეთ უკვე პროექტირებას, რამე ერთი კვირა რაც დაახლოებით 10 დღე რაც მოჩა სოფლის პროგრამები, პროექტები უკვე გაუქმებული და გამზადებული, ეს პროექტები უკვე მოლაპარაკება თავიდან თქვი უკვე მიმდინარეობს საპროექტებთან შესხების ჩვენ შესხების სამსახურებზე ბაზ მიმდინარეობს ბაზრისკოლება, რომელიც საპროექტო პროექტირებებზე აქედან გამომდინარე, რომელიც პროგრამებთან მიმოქმედავაზე რატომ და ის მიიღებს იმ პროექტებს და ის მომზადებს პროექტებს, პროექტები დაახლოებით შეგვეკნება ერთი თვიდან თვენახევარში, ვფიქრობ, თვიდან თვენახევარში და ზაფხულის პერიოდში კი სამუშაოები დაიწყება. აბსოლუტურად ყველა პროექტი სადღაც ვფიქრობ, რომ წლის ბოლომდე უფრო ადრე დასრულებული იქნება. მადლობა ბატონო დარეგაზის შეთანხმებისათვის და ინფორმაციისათვის, ვფიქრობ საინტერესო იქნება ჩვენ მოსახლეობისათვის, გისურვებთ წარმატებას და დაგეგმოთ. კარო ძალა მოგდეს. მადლობა.